Кутайсис оперист Абалтис театр Самхатро Хамзуанелис Пост, Исев Гоги Чичинадзе Дайкаупс. Когда это было дирижерма, чем окмедебити коллектив из Мотховни, чем Дегмиго. Эс Пост, Чичинадзе, от Здор Теберо, Сакутари Небидетова. Мизезад культуры сам министр Смир, Шеу Срулебули, Дапиреба Сахал Депота. Кердзо театр из бюджета 7 миллионов ларит Аргаизерта. Танам до базы Дабрунебул Самхатро Хамзуанелис, 7 миллионов смагирует Амджира театр из бюджета 25 000 ларс Камоукобен, та программу Дапинансебас Дапирден. Марика Шаликашули деталепит. Коги Чичинадзе Кутайсис оперис театрис самхатро хамзуанелис постзе брундеба. Дирижерис гадацгоделеба Кутайсис мэриаши гамартул специалур брифингзе гахта цнобили. Чичинадзе, ромелмац танамдебеба ори твистис сакутари небит датова, гадацгоделебис шецвлас дасис мотховнас укавширебс. Оперис коллективма ам сакитхзе адгилобрив хелисуфлебас рамденджерме мимарта. Адамьянури профессионали рагац арсебобс шуа сезонши ар митовеба убралот дауданели иго ченвис хаосис. Коги Чичинадзем культурис министр 22 თებერვალს ღია წერილით მიმართა. Სამხატრო ხელმძღვანელი თეატრის განვითარებისთვის დაპირებულ 17 მილიონიან ბიუჯეტს ითხოვდა. Ძვირადღირებული პროექტი თეატრის აღორძინებასთან ერთად ქუთაისის მუსიკალურ საგანმანათლებლო ცენტრად გადაქცევას ისახავდა მიზნად. იგეგმებოდა დასისა და ორკესტრის ქართველი და უცხოელი პროფესიონალების შევსება. Мы промолдиоди театрчи, давинишне им биробит, ром мы шевцлебди роган михорцелебия из проекти да из цулебеби ромелит царет гина тавропаш. Театрис самхатро хелмзванелма дгэс 17 миллионис нацвлад ахали дапирებები მიიღო. Адგილობრივი ხელისუფლება მიმდინარე წლის დაფინანსებას 25 000 ლარით გაზრდის. Კულტურის სამინისტრო კი თეატრს პროგრამულ დაფინანსებას გამოუყობს. 17 მილიონი ლარი წლის განმავლობაში абсолютно тара реалистуре. Შესაძლებელია რომ გრძელვადიან პერიოდში, შეიძლება რამდენიმე წლის განმავლობაში, როგორც ინფრასტრუქტურული, ასევე შინაარსობრივი თვალსაზრისით ოპერის განვითარებისთვის ასეთი რამე გახდეს რეალური 2015-16-ში რომ დაიწყოს. ვაბდონი გოგის თხოვნა იყო რომ 25 000 ლარი კიდე დამატებით გამოყოფოდა ოპერას რო იქ მცირე პრობლემების მოსაგვარებლად ჩვენ ეს გავაკეთეთ ბიუჯეტში შევიტანეთ, ასევე კულტურის სამინისტროც მათ დაფინანსებს პროგრამული დაფინანსების ფარგლებში რამოდენიმე პროგრამას დააფინანსებენ. Кутайში გამართულ შეხვედრაზე ოპერის დირექტორის საკითხიც განიხილეს. ხატია ვედმედევა თანამშრომლების ჯგუფმა თანხების არამიზნებრივ განკარგვაში ორი თვის წინ დაადანაშაულა. ალექსანდრე მარგიშვილის განცხადებით, ამ საკითხზე გადაწყვეტილება დოკუმენტაციის შესწავლის შემდეგ იქნება მიღებული. ვიცი რომ არსებობს კითხვები, ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად მიმდინარეობს შესწავლა და არა გამოძიება ან რაღაც კიდე უფრო რთული პროცედურა. Შესწავლის შემდეგ ჩვენ საზოგადოებას ვამცნობთ მართალია ის, რასაც აბრალებენ თეატრის დირექტორს, ნახევრად მართალია თუ საერთოდ არ არის სიმართლე. Кутайсис ოპერაში შემოქმედებით პროცესს ხვალიდან ისევ გოგი ჯიჯინაძე უხელმძღვანელებს. Სამხატვრო ხელმძღვანელი წლის ბოლომდე დაგეგმილი სპექტაკლების გამართვასაც აპირებს.